საქართველო ევროკავშირისგან 19 მილიონი ევროს ოდენობის დახმარებას მიიღებს. აღნიშნულ ხელშეკრულებას ხელი ბრიუსელში ვიზიტით მყოფმა საქართველოს პრემიერმა, ირაკლი ღარიბაშვილმა და ევროკომისიის პრეზიდენტმა ჟოზე მანუელ ბაროზომ მოაწერეს. დოკუმენტი აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნების ინსტიტუციური შესაძლებლობების გაძლიერებას და ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებული ღონისძიებების მხარდაჭერას გულისხმობს. შეხვედრისას გადაწყდა, რომ ჟოზე მანუელ ბაროზო საქართველოს 13 ივნისს ეწვევა. შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილის და ჟოზე მანუელ ბაროზოს ერთობლივი პრესკონფერენცია გაიმართა. მათ რუსეთის მხრიდან მოსალოდნელ საფრთხეზეც ისაუბრეს. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, საქართველოს რუსეთისგან პირობა აქვს მიღებული, რომ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა გართულებების გარეშე ჩაივლის. 27 ივნისს ხელს მოვაწერთ ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების ხელშეკრულებას. ეს დოკუმენტი ჩვენს ურთიერთობას თვისობრივად ახალ დონეზე გადაიყვანს. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს არის საქართველოს ევროპიზაციის გეგმა, რომელიც უამრავ შესაძლებლობას და უპირატესობას მოუტანს საქართველოს. რაც შეეხება საფრთხეებს, მე დარწმუნებული ვარ, ასოცირების ხელშეკრულებას ხელს ყოველგვარი გართულებებისა და დაბრკოლების გარეშე მოვაწერთ. მინდა დავადასტურო ის განცხადება, რომელიც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ, ბატონმა კარასინმა, რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში ჩემს სპეციალურ წარმომადგენელთან აღნიშნა. რუსეთი არაპირებს ჩაერიოს ასოცირების ხელშეკრულების სფეროში, ასე რომ ეს ყველაფერი ყოველგვარი გართულების გარეშე მოხდება. ეს შეხვედრა ნათელი გზავნილის მატარებელია, რომ ევროკომისია მხარს უჭერს დემოკრატიულ აყვავებულ სტაბილურ საქართველოს. ევროკავშირი საქართველოსთან ასოცირების და ეკონომიკური ინტეგრაციის ერთგულია. ხელმოწერა იქნება ისტორიული ეტაპი და ინვესტიცია მომავალში, რომელიც საზოგადოებას მოუტანს სარგებელს, გახსნის ბაზრებს იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებს შეექმნათ აყვავებული მომავალი. საქართველო იყო ლიდერი რეფორმებში და ჩვენ მხარს უჭერთ ძირითად პოლიტიკურ და სასამართლო სისტემის რეფორმებს. საქართველოს ამ გზაზე ყოველთვის ექნება ევროკავშირის მხარდაჭერა. ეს არ არის ჩვეულებრივი ხელშეკრულება, ეს არის ეკონომიკური ინტეგრაცია და პოლიტიკური ასოციაციის ხელშეკრულება. საქართველოს ექნება სრული წვდომა ევროპის ბაზარზე. ადვილი გასაგებია ის, რომ მცირე და მსხვილი ბიზნესისთვის მნიშვნელოვანია ევროპის ბაზარზე შესვლა. ამ პატარა ქვეყანასაც ექნება ევროპის 500 მილიონიან ბაზარზე შესვლის შესაძლებლობა. ამიტომ ეს ხელშეკრულება ეკონომიკური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის მოდერნიზაციის საშუალება, მოდერნიზაცია თქვენი ეკონომიკის, რომ უფრო კონკურენტული არიანი გახდეს. რუსეთთან ურთიერთობის გაუარესების მომხრე არ ვართ. ამავდროულად რუსეთისგან ველით, რომ ის საერთაშორისო სამართალს დაიცავს. დამოუკიდებელ ქვეყნებს აქვთ უფლება, რომ გააფორმონ ხელშეკრულებები იმ ხარეებთან, ვისთანაც ეს სურთ. ეს ძალიან მარტივია. უკრაინას აქვს უფლება ხელი მოაწეროს ჩვენთან შეთანხმებას. საქართველოსაც აქვს ეს უფლება. ამავდროულად რუსეთს შეუძლია გააფორმოს ხელშეკრულება ხვებთან და ჩვენ ამას არ ვეწინააღმდეგებით. მნიშვნელოვანია იმის გაგება, რომ 21 საუკუნეში მაინც არ უნდა დაუშვათ სიტუაციის კონფრონტაცია, ცივი ომი, ზეგავლენის სფეროების არსებობა და პატივი ვცეთ მსოფლიოს ნებისმიერი ლეგიტიმური და სუვერენული სახელმწიფოს არჩევანს. ეს არის ის, რის დაცვასაც ჩვენ ყველასგან მოველით. ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად ბრიუსელში საქართველოს მთავრობის წევრებიც იმყოფებოდნენ. მინისტრები შეხვედრებს ევროპელ დიპლომატებთან მართავენ. ჩვენი ქვეყნის მიმართ ინტერესი ძალიან დიდია, რადგან ჩვენი ადგილმდებარეობა პრინციპულად მნიშვნელოვანია იმ საერთაშორისო პროექტების განხორციელებისთვის, როგორიც არის მაგალითად შახტინიზის მეორე ფაზა, რომელიც 2014 წელს დაიწყება ამ პროექტის განხორციელება საქართველოს გავლით. დამატებით, ბუნებრივი აირის მიწოდება მოხდება თურქეთსა და თურქეთის გავლით ევროპულ ქვეყნებზე. ჩვენ ყველა ამ საერთაშორისო პროექტში ვიღებთ მონაწილეობას და მომავალშიც გავაგრძელებთ. 13 ივნისს, როდესაც არის დაგეგმილი თბილისში საინვესტიციო კონფერენცია ბატონი ბაროზოს მონაწილეობით, წარმოდგენილი იყოს ენერგეტიკის სექტორი და ბატონი ოტინგერი შეპირდა, რომ იგი იზრუნებს იმაზე, რომ ევროპული გაერთიანებები ენერგეტიკის დარგში გაზის, ნავთობის და ელექტრობის მიმართულებით იყვნენ წარმოდგენილები ამ საინვესტიციო ფორუმზე. მოგეხსენებათ, 27 ივნისს ხელს ვაწერთ ასოცირების ხელშეკრულებას, ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უპრეცედენტო ფორმატის შეხვედრა, რომელიც საერთოდ არაწევრი ქვეყნებისთვის არ კეთდება და ეხლა კეთდება საქართველოსთვის მხოლოდ იმიტომ, რომ იგი არის ძალიან დაახლოებული ევროკავშირთან. ბელგიაში ვიზიტის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილი ჰარვარდის კლუბის წევრებს შეხვდა. სიტყვით გამოსვლისას პრემიერმა საქართველოს ევროატლანტიკურ კურსზე, შიდა და საგარეო პოლიტიკაზე ისაუბრა.
ირაკლი ღარიბაშვილის თქმით საქართველოს ადგილი ევროპაშია და ამ გზიდან გადახვევას ქვეყანას ვერავითარი ძალა ვერ აიძულებს. სიტყვით გამოსვლისას პრემიერი რუსეთთან ურთიერთობებს და საქართველოს უსაფრთხოების საკითხებსაც შეეხო. ბელგიაში ირაკლი ღარიბაშვილი 26 მაისისადმი მიზნულ ღონისძიებასაც დაესწრება. ამით საქართველოს დელეგაციის ოფიციალური ვიზიტი ბრიუსელში დასრულდება.